Angeli. აღნიშნულ ეტაპზე არის მეორე ბატარეა, 30-ის ბატარეა, რომელიც ასრულებს მის წინაშე დასმულ ამოცანებს კერძოდ შეფასების ფარგლებში, რომელსაც თვითონ საარტილერიო ბატალიონი აფასებს. მიმაჩნია, რომ დღეს მდგომარეობით აღნიშნული ქვედანაყოფი ართმევს მის წინაშე დასმულ ამოცანებს. მე როგორც სამხედრო მოსახურეები ფიქრობთ, რომ სამხედრო სწავლება იყო ყოფიანი, შედეგიანი. დღევანდელი მასროლემაც აჩვენა, რომ მთელი ორი კვირის განმავლობაში გაძლეული შრომა იყო დადებითი.